მას შემდეგ, რაც ქვეყანაში არსებული რთული ეპიდსიტუაციის გათვალისწინებით საკოორდინაციო საბჭომ ახალი მკაცრი რეგულაციები დააწესა, საქმიანობა ტანსაცმლით მოვაჭრეებსაც შეეზღუდათ. მათი ნაწილი დისტანციურ მომსახურებაზე Facebook გაყიდვებზე გადავიდა. Როგორც მოვაჭრეები ამბობენ, პანდემიის გამო ისინი დადგენილ წესებს ზედმიწევნით იცავენ, თუმცა მომხმარებელთა მომსახურების ონლაინ რეჟიმს, რაც მათთვის სიახლეა, ეფექტური შედეგი ვერ მოაქვს. Სწორედ ამ მიზეზით გაყიდვების ოდენობა 80%-ამდე შემცირდა. Მოვაჭრეები ბანკში აღებულ სესხებზეც საუბრობენ, რაც მათ ისედაც რთულ მდგომარეობას კიდევ უფრო ამძიმებს. Რაც შეეხება მომხმარებლებს, მათი ნაწილი ამბობს, რომ დისტანციური მომსახურების სერვისი პანდემიის დროს აუცილებელია, რადგან ადამიანებს ტანსაცმელი ნებისმიერ ვითარებაში სჭირდებათ. ნაწილი კი აცხადებს, რომ ონლაინ მაღაზიებით საერთოდ არ სარგებლობს. Რეგულაციებიდან გამომდინარე, ვემორჩილებთ ამ ყველაფერს და ვმუშაობთ დისტანციურად, ანუ ონლაინ. უმეტესი ნაწილი პროდუქციის მოქვს წაღებული სახლში, იმ პროდუქციის, რომელიც მოქვს ნაყიდი, რა თქმა უნდა, კრედიტით, იმიტომ შეუძლებელია სტარტაპი ესე საკუთარი სახსრებით დაიწყო. უმეტესი ნაწილი მოქვს სახლში წაღებული ამ პროდუქციის და ვმუშაობთ Facebook-ის დახმარებით, ანუ ონლაინ. გაყიდვები შემცირებულია 80%-ით, ასე დაახლოებით, რომ ვთქვათ. სარგებლობთ ონლაინ გაყიდვებით? ხან ძალიანება სჭირდება იქნება, მაგრამ სავარაუდოდ ძალიან ბევრი ხალხი მიაწყდება და მეტი იქნება რისკი. აი ბატონ სპეციალისტი. მამა რა ჭირდება? აი დასწოლები რა დაიკეთა. კი, და რა გამოგაც გავაჟინო. ჭირდება ტანსაცმელი? არა, მე არა, ოგოები. ვაინ დაყიდები? მაგრამ რა ვიცი, რომ ჭირდება შეიძლება.